საქართველოს სოციალური სახელმწიფოა. ეს ჩვენს კონსტიტუციაში წერია. თუმცა რეალურად რას ნიშნავს ეს ჩვენთვის? საქართველოს მოქალაქეებისთვის. ეს იმას ნიშნავს, რომ სოლიდარულ, თანასწორ და სამართლიან სახელმწიფოში ცხოვრება არის ჩვენი კონსტიტუციური უფლება. ეს ასევე ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფომ უნდა იზრუნოს ჩვენთვის, რომ ქონდეს წვდომა საარსებო მინიმუმზე, ღირსეულ საცხოვრისზე და სათანადო სოციალურ დაცვაზე. საარსებო შემწეობა საქართველოში წლები არსებობს. წესით ის ყველაზე ღარიბი მოსახლეობის დასახმარებლად შეიქმნა. რეალობაში კი სისტემა ხშირად ვერ ხედავს მათ, ვისაც ყველაზე მეტად უჭირს. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ქუჩაში უსახლკაროდ მცხოვრები ადამიანები ვერ იღებენ საარსებო შემწეობას. მათ ეს უფლება კანონმდებლობით აქვთ შეზღუდული. სიღარიბეში მცხოვრებ ხანდაზმულს შესაძლოა შეუწყდეს საარსებო შემწეობა, ან სულაც არ დაენიშნოს, მხოლოდ იმიტომ, რომ იგი ფლობს სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთს. ქულების გამომთვლელი ფორმულა ვერ ხედავს, რომ ხანდაზმულს ამ მიწის დამუშავება არ შეუძლია. ის ხედავს მხოლოდ იმას, რომ ხანდაზმულს აქვს საკუთრებაში მისთვის თუნდაც უსარგებლო მიწა. სისტემა სრულად ვერც სიღარიბეში მცხოვრებ ბავშვებს ხედავს. მატერიალური და სოციალური დანაკლისის მქონე ბავშვების 47% საარსებო შემწეობას ვერ იღებს. ფორმულამ შესაძლოა ვერ დაინახოს ზომიერად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების საჭიროებებიც. სისტემა ამ ადამიანებს სხვებთან შედარებით პრიორიტეტს არ ანიჭებს. სოციალური შემწეობის სისტემა ვერ ხედავს და არ ესმის ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლების გაჭირვებას. კითხვარი, რომლითაც ადამიანების და ოჯახების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა ფასდება, მისაწვდომი არ არის ეთნიკური უმცირესობების ენაზე. კვლევები მიუთითებს, რომ ეთნიკურ უმცირესობებს ენობრივი ბარიერის გამო ინფორმაცია შეიძლება საერთოდ არ ქონდეთ საარსებო შემწეობის შესახებ. სახელმწიფო უნდა გაიაზროს, რომ ადამიანების სოციალური დაცვა არ არის მისი კეთილი ნება, არამედ არის მისი ვალდებულება და უზრუნველყოს სამართლიანი, ადამიანზე ორიენტირებული და ღირსეული საარსებო შემწეობა.